მოგესალმებით, პარასკევია საღამო 7-ი, ჩვენ სარხზე ზუმი განათლებაზეა. მე მარი ბოლქვაძე ვარ და უკვე 95-ე გადაცემაა ვცდილობთ დავზუმოთ თემებზე, რომელიც თქვენთვის არის საინტერესო და მნიშვნელოვანი. მნიშვნელოვანი კი ბოლო დღეებში 5 ივლისი იყო. დღე როცა ვნახეთ, რომ საზოგადოების გარკვეული ჯგუფები არც ისე ბედნიერები, მშვიდები და თავისუფლები არიან ამ ქვეყანაში ცხოვრებით. ვნახეთ ადამიანების მიმართ არანორმალური აგრესია და სიძულვილი, დევნა, რომელიც ბოლო პერიოდში საკუთარი პოზიციის გამყარება ძირითად ბერკეტად იქცა. ნახეთ, რომ 5 ივლის მომხდარმა ამბავმა მხოლოდ 50 ჟურნალისტი არ დააზარალა. 5 ივლის დაზარალდა ქვეყანა, რომელიც დემოკრატიული განვითარების რელსებზე დგას და ამ გზაზე 5 ივლისის მოვლენები ერთხმად უდიდეს რეგრესად შეფასდა. ბოლო 4 დღეა გვესმის, რომ ერთადერთი, რამაც ამ მარაზმს და სტერეოტიპებს გრძელვადიან პერსპექტივაში შეიძლება უშველოს, ისევ განათლება და ცნობიერების ამაღლებაა. და ამ ამბავში ცხადია, სახელმწიფოს გარეშე არაფერი გამოვა. არაფერი გამოვა, თუ ჩვენი შვილების განათლების ფორმირებას მათი დაბადებისთანავე არ დავიწყებთ. საბავშვო ბაღებში, სკოლებში, უნივერსიტეტებში სავარაუდოდ უკვე დაგვიანებულიც კია. მოკლედ, მოდით მოусმინოთ ახლა ადამიანებს, რომლებაც გარკვეულწილად ეს პასუხისგებლობა აიღეს, კონკრეტულ საგანთან ერთად ბავშვებს კარგი მოქალაქეობაც ასწავლონ. და რა თქმა უნდა, ეს არ არის ერთადერთი თემა დღევანდელ გადაცემაში. დღეს ჩვენ განათლების ხარისხის აღიარებასა და შისწავლების საკითხზეც უნდა ვისაუბროთ. მოდით ნახოთ ვიდეო. ჩვენ გვაქვს ძალიან ბევრი მიმართულებით პრობლემები. პირველ რიგში გვაქვს ტოლერანტობის და შემწყნარებლობის პრობლემა. იცით რა არის? როდესაც ამ საკითხებზე ვფიქრობ, სულ ჩემ შიგნით იბრძვის რაღაცა ორი დაპირისპირებული ძალა. ერთი რომ ვთვლი, რომ ამ მიმართულებით პრობლემები გვაქვს და მეორე მხრივ ვხედავ, რომ პოტენციალი გვაქვს, რომ ეს ყველაფერი არ იყოს. ყოფით ადამიანურ დონეზე გვაქვს აბსოლუტურად ჯანსაღი ურთიერთობები და უცებ ამ სოციალურ ზოგად ველში ხვდებით ერთმანეთის მტერები. აი, ეს არის ძალიან საინტერესო ფენომენი, პირდაპირ კვლევის საგანია. ჩვენ გვაქვს ძალიან დიდი განსხვავება, გარღვევა იმას, როგორც ვცხოვრობთ და რასაც ვაკეთებთ და იმას, რასაც ვასწავლით. ამათ შორის ერთადერთი მეთოდი და ყველაზე სწორი გზა, სწორი აღზრდის არის სწორედ ეს, რომ რას ვაკეთებთ, რომ რაც გვინდა, რომ ჩვენმა შვილებმა გააკეთოს, ის ჩვენ თვითონ უნდა ვიყოთ ამისი მატარებლები, ამ ღირებულებების მატარებლები. და აზრი არ აქვს, იცით, რაც არ უნდა ვასწავლოთ, აი ტომები რო დავაზუთხინოთ, 1001 გაკვეთილი რო ჩაუტაროთ, თუ კი ასეთ არატოლერანტობის მაგალითს ვაჩვენებთ, ეს ყველაფერი ხო ფუჭი არის, არა? ეს ყველაფერი უნდა იყოს ჰარმონიაში ერთდროულად, საზოგადოება, ოჯახი, სკოლა, მასწავლებელი. მე არ ვსაუბრობ იმ ადამიანებზე, ვინც გავლენას ახდენს ამ ჯგუფების მობილიზებაზე, ან ვინც ხელმძღვანელობს. აი, დიდი მას აი ნაწილი, ვინც აგრესი ჯგუფს ქმნის, გუშინდელმა სურათმა ნამდვილად მაჩვენა, რომ ამ ადამიანებს ეს აგრესია ბევრი ფაქტორიდან გამომდინარე აქვთ დაგროვილი და ცდილობენ ეს აგრესია მიმართონ სხვადასხვა სოციალურ ჯგუფისთვის. ჩვენ ხვალ შეიძლება ეს აგრესია მივიღოთ სხვა სოციალური თუ ეთნიკური თუ სხვა ნიშნის მქონე უმცირესობების მიმართ, ხო ხვდებით? და ამიტომ მე ამას რისკად განვიხილავ და არ უყურებ მხოლოდ სექსუალური უმცირესობების მიმართ დაწყებულ, ასე ვთქვათ, პრობლემას. დემოკრატიულ სახელმწიფოში უმრავლესობის ნება, რაზეც ახდენს გავლენას, ეს არის არჩევნები. სხვა დანარჩენ შემთხვევაში პროცესებზე გავლენას ახდენს კანონის პრინციპები. ჩვენ გადამხდელები გადასახადებს, იმიტომ ვიხდით, რომ ვიყოთ დაცული. და მათ შორის მე, არამხოლოდ მე, სხვაც უნდა იყოს დაცული ამ პროცესში. სახელმწიფო ვალდებული აიღოს პასუხისგებლობა ამ პროცესების მიმართ. 5 ივლისის მოვლენებმა აჩვენა, რომ სახელმწიფომ არ აიღო პასუხისგებლობა. ეხლა შედარებით განსხვავებულიყო 6 ივლისის მოვლენები. და ამიტომ მე ვსაუბრობ, რომ სახელმწიფომ უნდა იყოს პასუხისგებლობა და ეს პასუხისგებლობა მოგვცემს ეტაპობრივად, არა სწრაფად და მარტივად, გრძელვადიან პერსპექტივაში მოგვცემს შესაძლებლობას დავძლიოთ ეს პრობლემები. არამხოლოდ ეს ერთი კვირა, არამედ რა ვიცი, ბოლო 30 წელიწადია ჩვენი პრობლემის, რომ მთელი ქვეყანა დავდივართ ერთი და იგივე წრეზე. მე ვთვლი და არამხოლოდ მე, ამ პლანეტის ზოგადად ძალიან განათლებული ტიტანები თვლიან და მე იმათ ციტირებ, ასე ვთქვათ, რომ ერთადერთი ხსნა არის განათლებაში. როგორც კი გამართება
განათლების სისტემა დარწმუნებული ვარ დომინოს პრინციპით, პარალელურ რეჟიმშივე გამართება ეკონომიკაც, ჯანდაცვაც და ნელ-ნელა ქვეყანა დაემსგავსება სახელმწიფოს და არა ტერიტორიას, რომლისკენაც სამწუხაროდ ეხლა ჩვენ მივდივართ. ვიდრე ეს მოვლენები იქნებოდა, რამოდენიმე დღით ადრე შეხვედრა მქონდა ერთ-ერთ ძალიან ისეთი მაღალი რანგის საჯარო პირთან და ვუთხარი, რომ აი ძალიან გთხოვთ, გეგებ დაიწყოთ ფიქრი, რომ სამოქალაქო განათლება შევიდე სკოლებში, რაც შეიძლება დაბალი ასაკიდან თქო. Და ამაში პირველ რიგში მე იმას გულისხმობ, რომ თუნდაც შუქნიშანზე რომ უნდა გაჩერდეს. ასეთი ელემენტარულით უნდა დავიწყოთ თუნდაც პირველ და მეორე კლასში, საზოგადოებაში მოქცევა, რიგის დათმობა, ერთმანეთის გატანა. სამწუხაროდ ჩვენს ქვეყანაში განათლება არადოს არ ყოფილა პრიორიტეტი, ნუ რეალური პრიორიტეტი. პრიორიტეტი შეიძლება ყოფილიყო ჯარი, ინვესტიციები, მაგრამ განათლება იყო ყოველთვის ბიზნესი და სანამ ეს არ შეიცვლება, მანამ გვექნება ის მდგომარეობა, რაც გვაქვს. მასშტაბლებების და სკოლის ფუნქცია ძალიან დიდია. და აქ მხოლოდ ჰომოფობიაზე საუბარი არ იქნება სწორი. ზოგადად ჩვენ უნდა გავზარდოთ და აღზარდოთ ადამიანები, რომლებიც თავისუფლები იქნებიან ყველანაირი ფობიისგან. Და უფლებას არ მისცემენ არც ერთ ჯგუფს, რომ იყოს მეორე ჯგუფზე ან სხვა ჯგუფზე დომინანტი. Და დომინანტი უარყოფით კონტექსტში, რომლებიც წინააღმდეგი იქნებიან ყოველგვარი ჩაგვრის. წარსული გამოცდილება და მისი ანალიზი არის ძალიან მნიშვნელოვანი. Там მნიშვნელოვანია მასშტაბლებლებიდან მოძიოდეს ეს მესიჯები, რომ ძალადობა არადოს არ არის გამართლებული. კომენტარებით მოვისმინეთ, ხო? ვიღაცები გმობდნენ ძალადობას, მაგრამ მე ამ ძალადობას მოძდევდა მაგრამ. არანაირი მაგრამ არ არსებობს. ყველაზე კარგად, რაც დავინახე და რასაც ვფიქრობ, რომ პრომეტი სამუშაო ჭირდება, მით უფრო დაბალი ასაკიდან და მით უფრო სკოლიდან, ეს არის სიძულვილის ენის წინააღმდეგ მიმართული სამუშაო ჩათ, რომელიც გვაქვს ძალიან ძირფესვიანად ჩასატარებელი. თუ დავარქმევთ დისკრიმინაციას და ძალადობას, ძალადობა და დავგმობთ აი ამ ყველაფერს, ფიქრობ, საზოგადოების ფორმირება ეტაპობრივად მოხდება, უფრო მეტად ჰუმანური გახდება, უფრო მეტად ადამიანური გახდება. ამ მხრივ ნამდვილად გვაქვს სამუშაო და ეს არ არის მხოლოდ ერთ და ორ დღეში მისაღწევი მიზანი, ეს გრძელვადიანი მიზანია, იმიტომ რომ სამოქალაქო განათლება ზოგადად მთავარი მიზანი რაც არის, რომ აღზარდოს ძალიან მაღალი პასუხისმგებლობის გრძნობის მქონე მოქალაქე, ხო? რას ნიშნავს ეს მაღალი თან პასუხისმგებლობის გრძნობის მოქალაქე? ერთ რაღაცას ნიშნავს, რომ შენ უნდა იყო ადამიანი, რომელსაც გააჩნია საკუთარი მოსაზრება, ფორმირებული აქვს ეს საკუთარი მოსაზრებები, მაგრამ ღირებულებებთან არ არის ძალიან დაშორებული. მადლობა მასშტაბლებლებს ამ ვიდეოში მოვისმინეთ შეფასებები, რომელიც კონკრეტული მოვლენის შემდეგ ჩავწერეთ და ამ შეფასებებშიც ფოკუსი უფრო ზუსტი იყო, თუმცა ვფიქრობ თემატურად შეგვიძლია შემოგთავაზოთ მორიგი ვიდეოც, რომელიც ცოტა უფრო ადრე არის გადაღებული და ჩვენი ვიდეოს მთავარი რესპონდენტი საუბრობს ზოგადად განათლების მნიშვნელობაზე და იმაზე, თუ რას ცვლის განათლება. მოვისმინეთ ცნობილ ლიტერატურათ მცოდნეს, ისტორიკოს და კიდევ სხვა ბევრი საინტერესო რეგალის მქონე ლაშა ბაქრაძეს. განათლება არ გულისხმობს ყოველთვის მაგალითად სკოლაში როგორი განათლება მიიღო ადამიანმა. განათლება არის სახში მიღებული განათლებაც, ადამიანმაც ინდივიდუალურად მიიღო ის განათლებაც, იმიტომ რომ ძალიან ხშირად ჩვენი ქართული სკოლა არ აძლევს ადამიანს რეალური, სერიოზული განათლების საშუალებას. შემთთვის განათლებული ადამიანი არის ადამიანი, რომელსაც მაინც შეიძლება ტრადიციული ადამიანი ვარ და ვთქვა, რომ არის ნაკითხი ადამიანი, რომელსაც არ აინტერესებს მხოლოდ და მხოლოდ ერთი რაღაცა. განათლების დონე არ არის რაღაცა კონკრეტული ცოდნა, არამედ ეს არის გარკვეული უნარჩვევები, შეიძინო განათლება. ის რომ, რა ქვია, იკითხო, ის რომ დასვა კითხვები. ფიქრობ, რომ ძალიან გაუნათლებელ საზოგადოებაში ვცხოვრობთ, ბევრი რაღაცი დაუინტერესებელ საზოგადოებაში ვცხოვრობთ. ამის დაინტერესების საშუალებას არ იძლევა მაგალითად ჩვენი მედიაც, რომელიც აი ძალიან ვიწრო ინტერესები აქვს და არ აწვდის ადამიანს თუნდაც იგივე სამეცნიერო თემატიკასთან დაკავშირებით საკმარის მასალას, განჟის, დაფიქრების და ასე შემდეგ. რა არის საქართველოში მაგალითად პოპულარული დღეს? არის რომ გახდე რაღაც პოლიტიკოსი, რაღაცას მიაღწიო, პარლამენტში მოხვდე, ან რა ვიცი მე, თუნდაც ადგილობრივ არჩევნებზე მონაწილეობა მიიღო, ან მაგალითად აი თქვენი კოლეგები ჟურნალისტებიც არიან ესეთი მისაბაძი პერსონები,
შეიძლება ან ბავშვებს კონდეთ სურვილი, არა ის რომ გამოვიდეს მეცნიერი, არამედ გამოვიდეს თქვა ჟურნალისტი. არა და კაი ჟურნალისტობაც არ არის, ადვილი თქვენ თვითონაც კარგად იცით. Diplomiani ადამიანი არ არის განათლებული ადამიანი, ახლავე შეგვიძლია ვთქვათ. Diplomებს ძალიან ადვილად იძლევიან საქართველოში. განათლებული ადამიანი საბოლოო ჯამში არის ადამიანი, რომელიც მართლაც აქვს მორალი, ეთიკა, ზნეობა. იცით რა, ეს ყოველდღიურ ცხოვრებაში გამოიხატება. ყოველდღიურ ცხოვრებაში რა გამოიხატება, იცით? აი, ადამიანი, რომელიც ნაგავს, აგდებს ქუჩაში და თქვენ კარგად იცით, რომ რამდენად არის ნაგვით სავსე ჩვენი ქვეყანა, ხო? იმას ვერ უწოდებთ ჩვენ განათლებულ ადამიანს. ის ნიშნავს, რომ ადამიანი არ უფიქრდება იმას, რას აკეთებს. ანუ სადღაც ერთი ტვინის უჯრედიც კი არ მუშაობს, როდესაც ნაგავს ხრის ქუჩაში. ძალიან სამწუხაროა, მაგრამ აი ხშირად არის ხოლმე, რომ განათლებული ადამიანიც რაღაცა სხვადასხვა მერკანტინული მიზნებიდან გამომდინარე აი უარს ამბობს ეთიკაზე და მორალზე და მაინც რა ქვია არასრულებს იმ დავალებას, რომელიც მას საზოგადოება მიანიჭა. ჩვენ ძალიან ხშირად თუნდაც მოსამართლეებს ვხედავთ, რომლებიც ამბობენ, რომ თურმე აი კანონმდებლობა შეიძლება ისეთი დიდი მნიშვნელობა არ ქონდეს, სამართლიანობის გზონა საბოლოო ჯამში არ ქონდეს ისეთი მნიშვნელობა, როგორც რა ვიცი, მე ვიღაცა მათთვის საპატიო ადამიანის აზრს ამა თუ იმ თემასთან დაკავშირებით. ეს ნიშნავს, რომ ის მოსამართლე აი თავის ვიწრო მიმართულებითაც არ არის განათლებული ადამიანი, ის არ არის ადამიანი, რომელსაც შეუძლია მიიღოს სწორი გადაწყვეტილება. იცით რა, ადამიანები ხედავენ, რომ განათლებას არ აქვს ისეთი ფასი. შესაძლებელია გახდეს საქართველოში დიდარი, კონდეს კეთილდღეობა, განათლების გარეშეც და საბოლოო ჯამში ეს საზოგადოებას აჩვენებს, რომ განათლება არ არის იმდენად მნიშვნელოვანი. განათლებულობა არ არის გარანტია იმისი საბოლოო ჯამში, რომ შენ გექნება უკეთესი ცხოვრება. აი სანამ საზოგადოება აი ესეთი იქნება, რომელიც ჩათვლის, რომ თავარია ცხოვრებაში რაღაცას მიაღწიო, როგორი გზითაც არ უნდა მიაღწიო და ეს გზები ძალიან ხშირად არასუფთა და არასწორი გზებია, რასაკვირველია ყოველთვის იქ და გააზარმაცებს ეს საზოგადოებას და ახალგაზრდა იფიქრებს, რომ რაში მჭირდება მე ამდენი ძალის, ამდენი დროის გამოყენება იმისათვის, რომ მივიღო განათლება, თუ კი შემიძლია ბევრად უფრო ადვილად მივაღწიო რაღაცა მიზნებს. და საბოლოო მიზანი ადამიანისა ხო არ არის მაინც და მაინც ალტრუიზმი, რომ აი განათლებული მინდა მე გავხდე და სხვაც გავანათლო. არამედ ადამიანის საბოლოო მიზანი მაინც არის, რომ იცხოვროს უკეთეს პირობებში და ქონდეს კეთილდღეობა. თუ კეთილდღეობა მიიღწევა განათლების გარეშე, მაშინ ძალიან ძნელია რომ თქვა, რომ აი რატომ არ ხარ შენ განათლებული. საერთო ჯამში განათლების დონე საქართველოში დაბალია და ამას უნდა გაუსწოროთ თვალი. ჩვენ თუ თვითკმაყოფილებაში მოვექცევით და ვიტყვით, რომ აა შესანიშნავი განათლებული ერი ვართ და ძალიან კულტურული ერი ვართ, მაშინ რა ქვია, ჩვენ ვერ დავძლებთ აი იმ ჩამორჩენილობას, რომელიც ნამდვილად აგვაქვს დღეს ჩვენ სკოლებშიც და რასაკვირველია მე უმაღლეს სასწავლებლებშიც. ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი ჩემი საზრით არის, რომ ადამიანებმა ამ მესვეურებმა ქვეყნისა და საგანმანათლებლო სისტემის დაინახონ პრობლემა და ქონდეთ ხედვა, როგორ უნდა განვითარდეს ყველაფერი. რასაც ვერ ხედავ ამ ქვეყანაში არის აი ეს ხედვა, როგორი გვინდა რომ იყოს საგანმანათლებლო სისტემა საქართველოში 5 წლის შემდეგ, 10 წლის შემდეგ, 20 წლის შემდეგ. მადლობა ლაშა ბაქრაძეს. ახლა კი კიდევ ერთ საინტერესო თემაზე უნდა დავზუმოთ და ვისაუბროთ განათლების ხარისხის აღიარებაზე, ამ ძალიან დიდი თემის კონკრეტულ საკითხზე. როგორ ხდება საქართველოში არაფორმალური განათლების ხარისხის აღიარება, რა ცვლილებებია უმაღლესი განათლების მიღების შესაძლებლობების კუთხით და რა ვიცით შინსწავლის მეთოდებზე? თამარ მახარაშვილი, განათლების ხარისხის განვითარების ეროვნული ცენტრის დირექტორია, ჩვენი სტუდიის სტუმარი და მივესალმებით სტუმარ. ქალბატონ თამარ, დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. ცოტა დრო გვაქვს ამ ძალიან ბევრი თემის მიმოხილვისთვის, თუმცა ვცდილობთ, რომ რაღაცა შევეხოთ. მოდით დავიწყოთ არაფორმალური განათლების აღიარებით. ჩვენ გვაქვს კანონმდებლობა, რომელიც საშუალებას გვაძლევს, რომ არაფორმალური განათლება იყოს ლეგალური, რომ ქონდეს ჩვენ საშუალება, რომ ლეგალურად დავსაბდეთ, თუ იქნება აღიარებული ჩვენი არაფორმალური განათლება. აი მაგალითად, რომ ვთქვათ, მე თუ შემიძლია კერვა, შემიძლია მოვითხოვო სახელმწიფოსგან, რომ დიპლომით აღიაროს ჩემი განათლება, ხომ? გვაქვს კანონმდებლობა
კანონმდებლობას, რომელშიც გაწერილი არის დეტალურად ეს წესი, თუმცა რაღაცა ეს კანონმდებლობა არ არის ქმედითი დღესდღეობით. არავინ არ იყენებს პრინციპში ამ წესს. არაფორმალურს? არა, აი, აღიარებს. აღიარებას არავინ არ ითხოვს. რატომ არ ითხოვს? ანუ ზედმეტად რთული არის ამ წესის განხორციელება თუ რატომ? მოგესალმებით, პირველ ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ მოწვევისთვის. მახარებს თქვენ სტუდიაში ვარ პირველად და კეთილი იყოს ჩემი ფეხი და ბევრი წარმატებული რეპორტაჟი გაგეკეთებინოთ თქვენს ეთერში. მოდი ბაქრაძით დავიწყოთ წინა სიუჟეტით. მან თქვა რომ თავარია გავსწოროთ თვალი პრობლემებს, თავარია გავაკეთოთ სწორი აქცენტები, ვიცოდეთ კონდეს ჩვენი ხედვა და აბსოლუტურად ვეთანხმები ამ სიტყვებში და მესვეურებს, რომლებსაც აქვთ განათლების სისტემა დღეს ჩაბარებული, მათ შორის ერთ-ერთი ხარისხის ცენტრის ხელმძღვანელ უნიშნელოვანის რგოლის მეგახლავართ, მინდა დაგარწმუნოთ და გითხრათ, რომ აი ეს გზა თუ როგორ მოხდეს განვითარება განათლების ხარისხისა, ეს არის შეუვალი პროცესი, დაგეგმილიც არის და დაწყებულიც არის ამის კეთება და აბსოლუტურად ვეთანხმები ასევე იმაში, რომ თუ კი შენ თქვი, რომ მე განათლების ხარისხი მაქვს კონკრეტულ ეტაპზე, ამას განვითარება აღარ ჭირდება, ცუდად არის შენი საქმე, ეს თუ არ გესმის, შენი ადგილი განათლებაში არ არის. რაც შეეხება თქვენს მიერ დასმულ შეკითხვას, მინდა ვთქვა და ჩვენს მაყურებელს ვუთხრა, ჩვენ ძვირფას მაყურებელს, რომ პროფესიულ განათლებაზე საუბარი არის ყველაზე სასიამოვნო თემა, რადგანაც პროფესიულ განათლებაში ჩვენმა ქვეყანამ საოცარი, ასე ვთქვათ, ნაბიჯები გადადგა, მოყოლებული 2013 წლიდან რეფორმა, რომელიც პროფესიულ განათლებას ჩატარდა 2013 წლიდან დღემდე, ნახეთ, ძალიან არც ისე ბევრი წელია გასული, რის ჩამოთვლასაც მევაპირებ იმისთვის, ვიდრე არაფორმალურ განათლებამდე მივალ, ჩემო კარგო, მინდა გითხრა, რომ დღეს პროფესიული განათლება, ანუ შრომის ბაზარი გიკვეთავს, გეუბნება, რომ ას სწრაფად ჭირდება კადრი, რომ მოამზადო და რა არის ამისთვის გაკეთებული საშუალება პირველი, პროფესიულ კოლეჯში, როგორც კერძო, ასევე საჯარო კოლეჯში შეგიძლია მიიღო დიდი საკვალიფიკაციო პროგრამაზე, შეხვიდე და ისწავლო. ეს ერთი. მეორე, მომზადება გადამზადების პროგრამა, საშუალება იმისა, რომ შეხვიდე მოკლევადიან პროგრამაზე, რომელსაც ახორციელებს როგორც კოლეჯი, ასევე დამსაქმებელი და ამუფლებას მოიპოვებს, კონკრეტული უნარი და ცოდნა დაიმატო, ან დაბრუნდე შრომის ბაზარზე, ან ჩაითვალო შენი ცოდნა. და მესამე, არაფორმალური განათლების აღიარება, რაზეა საუბარი? სწორი ბრძანეთ, მარი. სახში რო ბებომ რაღაცა მასწავლა, დედა მასწავლა, ან შრომის ბაზარზე ვიყავი გასული, არანაირი ფორმალურ, ასე ვთქვათ, სივრცეში განათლება არ მქონდა მიღებული, ვისწავლე, ვიცი, სალონში მუშაობ, სხვაგან მუშაობ და სახელმწიფო გეუბნება. თუ ეს ასეა, მე შენ გააძლევ საშუალებას კონკრეტულ დაწესებულებაში, რა დაწესებულებები ესენი ახლა მოგახსენებთ, მიბრძანდე და დაადასტურო შენი ცოდნა. და რა ხდება ამ დროს? დაადასტურების შემდეგ მე შენ გაძლევ სერტიფიკატს, სადაც არის გაწერილი რა იცი და ეს სერტიფიკატი არის აღიარებული სახელმწიფოს მიერ. რაში გვეხმარება შემდეგი კითხვა ალბათ? შეგიძლია უკვე ეს სერტიფიკატი გამოიყენოთ დიდი პროგრამებისთვის, მაგალითად ისინი, ვინც კოლეჯში სწავლობენ 3 წელი, შენ შეგიძლია მიხვიდე აი ამ შენი ცოდნებით და აღარ მოგიწევს იმის თავიდან გავლა, ეს ყველაფერი ჩემს კანონში არის გაწერილი. კი ბატონო, ეს კანონში არის გაწერილი, ქალბატონი თამარ, თუმცა დღეს მაგალითად იგივე კერვაზე ვიტყვი, თუ მე მინდა დიპლომის აღება, ყველა ვარიანტში მიწევს, რომ პროფესიულ სასწავლებელში გავიარო ეს კურსი, სანამ მე დიპლომს ავიღებ. ანუ პროფესიულ სასწავლებელს არ აქვს უფლება, რომ დამიდასტუროს ჩემი ცოდნა, რომელიც ბებო მასწავლა. კი ბატონო, ეხლა მოგახსენებთ როგორ არის საქმე. არაფორმალური განათლების აღიარება ახალი თემა. ანუ სივრცეში ამ აღიარების შემოსვლა და ამის დელეგი, ასე ვთქვათ, დეკლარირება მოხდა გვიან. ამიტომ რა თქვენ ახლა სტატისტიკას მეკითხებით, ვის აქვს მოპოვებული უფლება? ნახეთ, 4 დაწესებულებას აქვს ჯერჯერობით მოპოვებული არაფორმალური განათლების აღიარების უფლება და ეს გრძელდება. ბევრს აქვს შემოტანილი სივრცეში, როგორ ხდება ამის მოპოვება? ხდება ისე, რომ ის უნდა იყოს აუცილებლად ავტორიზებული დაწესებულება, ან კონდეს უფლება განახორციელოს მომზადება გადამზადების პროგრამა. აი ამ დაწესებულებებს შეუძლიათ მოგმართონ და მათ შორის მოიპოვონ უფლება, რომ არაფორმალური განათლების აღიარება მოახერხონ. ეს გზა გრძელია, მაგრამ ეს გზა გახსნილია, ეს კარი გახსნილია და დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან მალე, ერთი წლის განმავლობაში, ძალიან ბევრი დაწესებულება შემოვა და მოხდება სწორედ ამ უფლების მინიჭება. და ამავდროულად პროცესი როგორ მიმდინარეობს, ამ პროცესს ჭირდებოდა ცალკე სერტიფიცირებული სპეციალისტები, ეს ასე მარტივად არ ხდებოდა. ამიტომ კონსულტანტების, კონკრეტულად არაფორმალური განათლების კონსულტანტების მომზადება თვითონ
და ასე ვთქვათ, შემოყვანა ბაზარში, უკვე მოვა ბაზარში. ინტერესიც უნდა იყოს ალბათ თვითონ პროფესიული სასწავლებლებისაც, ხო? და ამაზე საუბარი და 40 ასეთი უკვე ყავს. ანუ აი ამ 40 ექსპერტით, 40 კონსულტანტით შეუძლია უკვე იხემძღვანელოს დაწესებულებმა თვითონ განაცხადი გააკეთონ და მოიპოვონ ეს უფლება. კი ბატონო, აქ ძალიან ბევრი კითხვა არის, თუმცა მე მინდა რომ მოვასწრო კიდევ სხვა კითხვებით. ზოგადი განათლების ინტეგრირებაში არის სიახლეები და არ მინდა რომ გაგიშვათ ისე რომ ამაზე არ ვილაპარაკოთ. საბაზისო განათლებიდან უმაღლესი განათლების მიღებაში უკვე გაიზარდა შესაძლებლობა. როგორ იქნება ეს რა პროცედურით ამაზე რა ვთქვი? დავიწყე დიდი საკვალიფიკაციო პროგრამა, მიბრძანდები და სწავლობთ კოლეჯში, მომზადება გადამზადებით, უცებ გიშვებთ ბაზარზე, მოგეცით ცოდნა და გაგიშვით ბაზარზე. მესამე, არაფორმალური განათლების აღიარება გიღიარე და ასევე ჩემი სახელმწიფოს მიერ აღიარებული სერტიფიკატით გაგიშვი ბაზარზე და მეოთხე, უმნიშვნელოვანესი, ზოგადი განათლების საშუალო საფეხურის ინტეგრირება პროფესიულში. ანუ თუ კი აქამდე, როცა მე-9 კლასს მიუახლოვდებოდი, გზა გასაყარზე ვიდექი და უნდა ამერჩია, ვასრულებ სკოლას 12 კლასს, თუ მივდივარ პროფესიულ განათლებაში და კი იცით, მე ოჯახები რა დღეში იყვნენ, ხო? აქ საიც წასულიყო მისი შვილი, დღეს ასეთი არჩევანის გაკეთება აღარ უხდება ახალგაზრდას. მას შეუძლია კონკრეტულ პროფესიულ კოლეჯში, კონკრეტულ პროგრამაზე ჩააბაროს და გარდა კონკრეტული პროფესიისა, მას ასწავლიან 9-დან 12, ასე ვთქვათ, 9 კლასიდან 12 კლასამდე იმ საერთო, ასე ვთქვათ, საშუალო საფეხურს დააძლევინებენ ამ პროგრამასთან ბმაში. ანუ ხარისხი როგორ იქნება, ქალ ბატონო თამარ, ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში გამოდის, რომ ჩვენ საშუალო განათლებასაც ვაძლევთ, სულ ყოფილოთ, რომ შეძლოს უმაღლესში გაგრძელება და პარალელურად პროფესიისაც ასწავლით. ანუ ორი ერთში არის, თუმცა ხარისხი, ნახეთ, რა თქმა უნდა, ხარისხის ცენტრის ხელმძღვანელი ვიცი არა, და ხარისხი რო არის, ამაზე ხოლმე ვისაუბრებდი ასე. რამდენად შესაძლებელია, რომ ის ხარისხი დაიდოს, რაც არის საჭირო? უკვე შესაძლებელია, უკვე დაიდო და უკვე ავტორიზაციები გაიარა. ავტორიზაციას როცა გადის, ის არის გარე ხარისხის შეფასება ამ პროგრამებმა და სივრცეში არის ასეთი 40-მდე პროგრამა და 2000 ადგილი ინტეგრირებული პროგრამის. პირდაპირ ქიმია, ფიზიკა, ბიოლოგია, ისტორიას კი არ ასწავლიან, მარი. აი ამ კონკრეტულ პროფესიასთან ბმაში ჩაშენებულია ყველა ის საგანი, რომელიც საშუალო საფეხურს დააძლევინებს. მიდგომებზე აქვს სხვანაირად სწავლების მეთოდებზე. ქალ ბატონო, რა შეცვლის აი ეს ცვლილება, ეს გითხარით, იმიტომ რომ ჩვენ მუდმივად ვცდილობთ, რომ პროფესიული განათლების პოპულარიზაცია მოახდინოთ, ხო? აი ეს მიმართულება, ეს ცვლილება, რომ შეგვიძლია უმაღლესშიც გაუშვათ ამ გზით, ხო, ადამიანები პროფესიულ განათლებაზე მაინც ხო მოთხოვნას ხო არ შეამცირებს და გაზრდის თუ როგორ იქნება? რა შეცვლის გითხარით? პროფესიაც მოგეცით და გზაც გაგიხსენით, იქამდე თუ ფიქრობდი, იქამდე თუ ფიქრობდი, რომ მაინც 12 კლასს ხომ არ დამემთავრებინა და ამიტომ ვერ მიდიოდი პროფესიულისკენ, დღეს პროფესიისკენაც გაგიხსენი გზა და მერე თუ დაგჭირდა უმაღლესისკენაც გააგრძელებ სვლას. და რაც თავარია, აი ამ პროფესიისკენ რო გაგიხსენი გზა, იმიტომ რომ დუალური პროგრამები ძალიან ბევრი გვაქვს სივრცეში ჩაშვებული, ერთი წლის თავზე როგორც წესი დამსაქმებლები აკითხავენ მთელ რიგ პროგრამებზე და ასაქმებენ უკვე ჯერ კიდევ სტუდენტებს. აი ეს გზა გაუხსენით ჩვენ ახალგაზრდებს. ველია წელს წლევანდელ სასწავლო წელს მიმართულებები, როგორც სა ანუ უკვე ინტეგრირებული პროგრამი წლევანდელი წლიდან, ხო? 40 პროგრამა უკვე ავტორიზებულია და 2000 ადგილია გამოცხადებული, ისე რომ უკვე დაწყებული. კი ბატონო, და ხო სტრაფად მივივარ რაღაცნაირად. კი, ბევრ კითხვას გისვამთ და მინდა რომ მოვასწრო და ბოლოს მინდა გკითხოთ აუცილებლად შინ სწავლაზე, რომელიც არის ჩვენი გადაცემის მომდენო ნაწილის თავი თემა. შინ სწავლა იგივე, ამის აღიარება საქართველოში კანონმდებლობით არ ხდება ჯერჯერობით, ანუ თუ მშობლებს მოსურთ რომ შინ სწავლის მეთოდით ასწავლონ თავიანთ შვილებს, თავადასწავლონ თავიანთ შვილებს, საქართველოს კანონმდებლობით ამ ცოდნის აღიარება ჯერჯერობით არ ხდება, თუმცა პანდემიის პერიოდში დავინახეთ რომ ამის საჭიროება დადგა რიგი მშობლებისა, იყო რაღაც მოტივირებული რომ არც ონლაინ სწავლება იყო თუ საკმარისი და დამაკმაყოფილებელი და სკოლებშიც ვერ მიდიოდნენ ბავშვები, ერჩინოთ რომ ესწავლებინეთ მათ თუ იქნებოდა სახელმწიფოს მხრიდან აღიარება. თქვენ რას ფიქრობთ, ამაზე უნდა დაიწყოს თუ არა დისკუსია, რა რისკები და რა დადებითი მხარეები შეიძლება ქონდეს ამ თემას? ზოგადად ნედლი, ძალიან ნედლი და ნუ საინტერესო თემაა, რატომაც არა, შეიძლება დავიწყოთ ამაზე ფიქრი, მაგრამ ცალსახად ერთი რამე უნდა გვახსოვდეს მარი. სკოლას აქვს გარდა იმისა, რომ ეს არის ცოდნის კერა, ძალიან ბევრი დატვირთვა. მათ შორის სოციალური, მათ შორის კომუნიკაციას, მათ შორის ურთიერთობას, ძალიან ბევრ ამას სწავლობს იქ ახალგაზრდა. ამიტომ სკოლას თავის დატვირთვა აქვს და ექნება ყოველთვის, მაგრამ ჩვენ თუ ვსაუბრობთ, ნახეთ, მაშინ ესე წავიდე, ჯერჯერობით არ ვიცით, ეს ძალიან ნედლი თემაა. დღეს არის თუ არა შესაძლებელი
სკოლაში ვერ მიიღოს განათლება და მქონია თუ არასეთ შემთხვევები და მოხდეს ამ განათლების აღიარება, უკვე მე ხო პროფესიული განათლების აღიარებაზე ვისაუბრე, ახლა უკვე ზოგადი სეგმენტზე ვსაუბროთ, ექსტერნის წესით მას შეუძლია თავისი საკუთარი ცოდნა დაადასტუროს შესაბამის კომისიასთან და მიიღოს შესაბამისი დამადასტურებელი, ანუ იღიაროს და სახელმწიფომ ჩაუთვალოს. მაგრამ ეს ცალსახად არ ნიშნავს იმას, რომ ხვალდა ზეკ სახელმწიფო იტყვის, რომ შინ სწავლა, ან მიღებულია, ან სწორია, ან კარგია. ამ ეს ძალიან ნედლი თემა, რომელზეც რა თქმა უნდა, რატომაც არა. საინტერესო შეიძლება იყოს. თუმცა სადისკუსიო ნამდვილად არის. ნამდვილად არის. მოკლედ, დიდი მადლობა მინდა გითხრათ ჩვენს გადაცემაში რომ იყავით და ისაუბრეთ სიახლეზე. გამოიქროლეთ. თამარ მახარაშვილი, განათლების ხარისხის განვითარების ეროვნული ცენტრის დირექტორი იყო ჩვენი სტუმარი. ავტორიზაციას და აკრედიტაციას რაც ეხება თქვენი თემა და ამაზე აუცილებლად დაგითხოთ მერე დროს. ეს ძალიან დიდი თემაა და კი ბატონო, 12 წუთში სასაუბრო ნამდვილად არ არის და მე გპირდებით რომ ამ თემას აუცილებლად დაუთმობთ დროს და მოგიწევთ სტუდიაში. მადლობა. აი ხო კი. ჰოუმსქულინგზე განვაგრძოთ საუბარი. რა არის ჰოუმსქულინგი? ნინი ფირცხალაიშვილის მიერ მომზადებულ ვიდეოში ვნახოთ ახლა და უკვე შემდეგ დაუბრუნდეთ. შესაძლებელია ბავშვებმა განათლება სკოლაში სიარულის გარეშე, სახლის პირობებშიც მიიღონ. ერთი შეხედვით ეს კითხვა ზოგისთვის დაუჯერებლად ჟღერს, მაგრამ ფაქტია, რომ ამ ტიპის სწავლის მეთოდი ბევრ ქვეყანაში დიდი ხანია აპრობირებულია და პოპულარობითაც სარგებლობს. ჰოუმსქულინგი იგივე საშინაო სწავლებაა, სადაც არ არსებობს კლასები და არც სწავლის გეგმაა წინასწარ გაწერილი. სკოლის ასაკის ბავშვები განათლებას იღებენ სახლში, სადაც რეპეტიტორებად მშობლები ან ოჯახის სხვა წევრები გვევლინებიან და სკოლასთან შედარებით სწავლის მათთვის სასრულ მეთოდებს იყენებენ. შისწავლაზე პასუხისმგებლობა მშობლებზეა, რადგან სწორედ მათ უწევთ შვილების სწავლის პროცესის ორგანიზება. ეს ყველაფერი კი ცოდნასთან ერთად უამრავ დროსა და ენერგიას მოითხოვს. მშობლები ძირითადად რამდენიმე ფაქტორის გამო ანიჭებენ ჰოუმსქულინგს უპირატესობას. ესენია: სკოლის გარემოთი უკმაყოფილება, სკოლის სწავლის მეთოდიკითა და ხარისხით უკმაყოფილება, ჰოუმსქულინგის საინტერესო და არატრადიციული მიდგომების უპირატესობა, მოსწავლის სპეციალური საჭიროება. როგორც აღნიშნეთ, შისწავლება არ მოიცავს ტრადიციულ სასკოლო გაკვეთილებს. ის უფრო ღია და თავისუფალი პროცესია. სწორედ ამიტომ საშინაო სწავლების კრიტიკოსები ამტკიცებენ, რომ შესაძლებელია ბავშვებმა მომავალში ვერ შეძლონ საზოგადოებასთან მარტივი კომუნიკაციის დამყარება და გაუჭირდეთ სოციუმში ინტეგრაცია. ზოგიც ფიქრობს, რომ მშობლები ვერ შეძლებენ ბავშვებს მიახებინონ სათანადო განათლება, რადგან მათ ვერ ექნებათ ცნობა ყველა იმ საჭირო მასალასთან, რაც აუცილებელია სასწავლო პროცესის გასავითარებლად. მიუხედავად ეჭვებისა და სკეპტიკური დამოკიდებულებისა, დღეს შინსწავლება განათლების მიღების ფართოდ გავრცელებული და პოპულარული ფორმაა, განსაკუთრებით ამერიკაში. გარდა ამერიკისა, ეს მეთოდი ევროპის ქვეყნებში, გაერთიანებულ სამეფოში, ავსტრიაში, ნორვეგიაში, დანიაში, ფინეთსა და ირლანდიაშიც ფართოდ არის მიღებული, როგორც სახელმწიფო ან კერძო სკოლების ლეგიტიმური ალტერნატივა. თუმცა, აღსანიშნავია ისიც, რომ ეგრეთ წოდებულ ჰოუმსქულინგის არჩევის შემთხვევაში არსებობს შესაბამისი რეგულაციები, რომლის სწავლაც მშობლებს უწევთ. მშობლებს აქვთ ცნობა ყველა საგანმანათლებლო რესურსზე, რათა ბავშვებმა სრულყოფილად და შეუფერხებლად მიიღონ და დაამუშაონ შესასწავლი მასალები. შესაბამისად, ბავშვების განათლების დონეს სახელმწიფო აკონტროლებს. მოსწავლეებს ყოველი წლის დასრულების შემდეგ უტარდებათ წლის შემაჯამებელი ტესტირებები. მიუხედავად ყველაფრისა, არსებობს ქვეყნები, სადაც ეგრეთ წოდებული ჰოუმსქულინგი აკრძალულია და მსგავსი მეთოდით განათლების მიღება უკანონოდ ითვლება. ამ ქვეყნებს შორისაა შვედეთი და გერმანია. 2021 წლიდან კი შესწავლება საფრანგეთმაც აკრძალა. COVID პანდემიის დროს მსოფლიოს თითქმის ყველა ქვეყანას, მათ შორის ქართველ სტუდენტებსა და მოსწავლეებსაც მოუწიათ ტრადიციული სწავლების ფორმაზე დროებით უარი თქმა და დისტანციურ სწავლებაზე გადასვლა. სწორედ დისტანციური სწავლების დროს წარმოქმნილი ხარვეზები აღმოჩნდა ბიძგი ბევრი ქართველი მშობლისთვის. უარი ეთქვა სასკოლო მეცადინეობებსა და შვილების განათლების საკითხი ჰოუმსქულინგის მეთოდებით გადაეჭრათ. უნდა აღნიშნოთ ის ფაქტიც, რომ შინსწავლების აღიარების კანონიერი მეთოდი საქართველოში არ არსებობს. თუმცა სპეციალისტები ამბობენ, რომ სწორედ ახლა ამ საკითხზე დისკუსია მადლობა ნინი ფირცხალაიშვილს ამ ვიდეოს მომზადებისთვის. სპეციალისტების მოსაზრებებით, შინსწავლის რისკები და დადებითი მხარე მრავალფეროვანი და საკამათოა, მით უფრო საქართველოში, სადაც გვაქვს საკმაოდ მძიმე სტატისტიკა მოსწავლეების სკოლებიდან გადინების. მიზეზები მრავალფეროვანია, ძირითადად შინამეურნეობა, ადრეული ქორწინება, რელიგიური მოტივები, ქალთა განათლების დაბალი მაჩვენებელი, საზოგადოებაში არსებული სხვადასხვა სტერეოტიპები და ასე შემდეგ. მიუხედავად ამისა, სპეციალისტები ფიქრობენ, რომ პანდემიამ შინსწავლის საჭიროება დაგვანახა და ამაზე
თემაზე დისკუსია აუცილებლად უნდა დავიწყოთ. გიორგი ჭანტურია კოალიცია განათლება ყველასათვის საუბრობს ამ საკითხზე. მოუსმინოთ ამ ვიდეოს და უკვე დავბრუნდეთ სტუმართან ერთად, რომელიც ამერიკიდან გვერდდება და გაგვიზიარებს მის გამოცდილებას შინ სწავლასთან დაკავშირებით. ეს არის სასკოლო განათლების ალტერნატიული ფორმა, რომელსაც მშობლები სხვადასხვა მიზეზის გამო ირჩევენ. ერთნი არიან, რომლებიც ვთქვათ, უკმაყოფილო არიან არსებული სისტემით, შესაძლოა იყოს რაღაცა იდეოლოგიური მიზეზი, რატომაც ირჩევენ მშობლები ამას. ბევრს საუბრობენ, მაგალითად, ბულინგი, ძალადობა, კონკურენცია სკოლებში, ხო, ეს უხერხული მომენტები ბავშვებში და ცდილობენ, რომ თქვათ, ამას არიდონ ბავშვი, ხო? ეს ერთ-ერთი მიზეზი შეიძლება იყოს, ანუ რაღაცა ნეგატიური დამოკიდებულება სასკოლო განათლებისადმი, ხო? შესაძლოა ეს იყოს, თქვათ, უფრო იდეოლოგიური მომენტი, როდესაც თქვათ, სკოლას განიხილავენ როგორც რაღაცა უფრო პოლიციურ ინსტიტუტს, რომელიც ცდილობს, რომ რაღაცა ერთ ჩარჩოში მოაქციოს მოსწავლე, ხო? ესეც შეიძლება იყოს მიზეზი და ასე შემდეგ. შესაძლოა, თქვათ, უფრო მოქნილი სისტემა იყოს, თქვათ, საოჯახო განათლება მათთვის. შესაძლოა მშობელი თვლიდეს, რომ ის უკეთეს განათლებას მისცემს, ის უკეთ იცნობს თავის შვილს და თქვათ, არ უნდა რომ რაღაცა მარწუხებში მოაქციოს თავის შვილი და ასე შემდეგ. ერთ-ერთი არგუმენტი თქვათ ამ ჰოუმსქულინგის მოწინააღმდეგეების არის სოციალიზაცია, ხო, რომ სოციალიზაციას თქვათ სკოლა უწყობს ხელს. თუმცა ხედავთ, რომ ამასაც მაინც და მაინც ვერ აკეთებს თქვათ ჩვენ სისტემაში სკოლა. შესაბამისად, მშობლების არგუმენტი შეიძლება იყოს, რომ მე უკეთ ვიცი ჩემ შვილს რა უნდა და მე უკეთ შემიძლია თქვათ შევთავაზო უკეთესი განათლება მივცე. მომხრეები ჰოუმსქულინგის ამბობენ, რომ თქვათ სტანდარტულ, თქვათ, ცხოვრებისეულ სიტუაციებშიც ბავშვს შეუძლია რომ განივითაროს სოციალიზაციის უნარები, ხო? ჰოუმსქულინგი არ არის ის, რომ თქვათ ბავშვი დასვა სახლში და რაღაცები წააკითხო, ხო? იქ ეწყობა უამრავი, თქვათ, რაღაცა გასვლითი ღონისძიებები, მშობლები იკრიბებიან და თქვათ რაღაცა ტურებს აწყობენ, შეხვედრებს აწყობენ და ასე შემდეგ. ანუ ეს არის უფრო მოქნილი სისტემა სასკოლო განათლებაში. სხვადასხვა კვლევების მიხედვით, თქვათ, ამტკიცებენ თუ დასტურდება, რომ თქვათ ჰოუმსკულინგში ჩართულ ბავშვებს რაღაც სხვადასხვა შედეგების მიხედვით აქვთ უკეთესი მაჩვენებლები იმ ბავშვებთან მიმართებით, ვინც არ არის ჰოუმსკულინგში ჩართული. თუმცა ამას თქვათ კიდევ დამატებითი კვლევა ჭირდება, რამდენად მნიშვნელოვანი ფაქტორი არის იქ სოციოეკონომიკური სტატუსი, ვის სტანდარტებიან ეს მოსწავლეები და ასე შემდეგ. შინ სწავლებაზე, საოჯახო სწავლებაზე საქართველოში ჯერ ძალიან ბევრი დეტალი არის გასარკვევი და ამის შემდეგ თქვათ შეგვიძლია რომ ვილაპარაკოთ, თქვათ, ეს დადებითი იქნება თუ უარყოფითი. შეიძლება თქვათ მას კონდეს უამრავი რისკი და შესაძლებელია პირიქით ეს განვიხილოთ როგორც ძალიან კარგ შესაძლებლობა. როდესაც თქვათ ჩვენ კონტექსტში შევხედავთ, ისედაც ვიცით რომ უამრავი ბავშვი არ არის ჩართული სასკოლო განათლების სისტემაში. ან ხდება გადინება, ხო? თქვათ ეს იქნება რაღაცა ნადრევი ქორწინების გამო, ეს იქნება და თქვათ საოჯახო მეურნეობებში ჩართულობის გამო, მაგალითად თქვათ გურიიდან და სხვა რეგიონებიდან თქვათ ბავშვები გადიან თურქეთში ჩაის პლანტაციებში და ასე შემდეგ, ხო? ასეთი კონტექსტი გვაქვს ჩვენ. შესაბამისად თქვათ შეიძლება ეს იყოს გარკვეული რისკი, რომ თქვათ ბავშვები კიდევ უფრო მოწყდნენ სასკოლო განათლების სისტემას. თქვათ შორის საინტერესო არის ისიც, რომ ჩვენი საქართველოს 1997 წლის კანონმდებლობით, განათლების შესახებ კანონით, საოჯახო განათლება იყო ჩადებული კანონში პირველად ვერსიაში, თუმცა შემდეგ ამის მერე გაქრა და თქვათ დისტანციურ სწავლებაზე, საოჯახო განათლებაზე, სწავლების ალტერნატიულ ფორმებზე ლაპარაკი იმის მერე შეწყდა. ჩემი აზრით თქვათ ამ საკითხზე უნდა დაიწყოს თქვათ დისკუსიები, უნდა იყოს მსჯელობები და უამრავი რამ არის შესათანხმებელი. საოჯახო განათლება უნდა განვიხილოთ როგორც ბავშვისთვის განათლების უფლების რეალიზების საშუალება, ხო? შესაბამისად, მშობელს უნდა ჰქონდეს უფლება, რომ აირჩიოს, თქვათ, ამ მოდელს მიმართავს სასკოლო განათლებას თუ სხვა. ანდემიამ კიდევ ერთხელ დაგვანახა, რომ ტრადიციული სასკოლო განათლების სისტემა არის მოძველებული და შესაცვლელი. ჰოუმსქულინგსაც განიხილავენ როგორც რაღაცა შერეულ მოდელს, ხო? თქვათ, სადაც თქვათ ინტეგრირებული არის უამრავი რაღაცა და ეს კიდევ ერთხელ ვამბობ, არ არის როდესაც ბავშვი თქვათ სახლში ზის მხოლოდ და სწავლობს, ხო? ეს შეიძლება სასკოლო განათლებასთანაც იყოს მიბმული, არაფორმალური განათლებასთან არის მიბმული და ასე შემდეგ. ანალოგიურად სასკოლო განათლების სისტემაც თქვათ მნიშვნელოვნად უნდა შეიცვალოს ჩვენთან განსაკუთრებით, თქვათ ტექნოლოგიები უფრო მეტად უნდა შემოვიდეს, ხო, და შერეული სისტემები კიდევ უფრო მეტად უნდა იყოს ინტეგრირებული. ამოსავალი წერტილი არის ბავშვის უფლება განათლებაზე. ეს არის რაღაც კონსტიტუციით გარანტირებული უფლება, ნებისმიერ დეკლარაციებით და ასე შემდეგ, ხო? ამიტომ ჰოუმსკულინგი არ უნდა განვიხილოთ როგორც რაღაცა ამ უფლების წამრთმევი.
გიბრუნდებით სტუმართან ერთად, უნდა შევეხმიანოთ ამერიკას და ირმას, რომელიც რა თქმა უნდა ჰოუმსქულინგის გამოცდილებას გაგვიზიარებს, მაგრამ ეს სახლში სწავლაც არ იყო, ალბათ, რადგან სახლი იყო გემი. ხომალდი ლამაზია, რომელზეც ირმასა და რალფის ოჯახი ჩვეულებრივი სახლიდან გადაცხოვრდა და ასე გემით მოიარა ბევრი ქვეყანა. ამ ამბავში ბევრი საინტერესო რამ არის, თუმცა დღეს ჩვენ 11 წლის ანაბელის სწავლა განათლების საკითხზე დავზუმეთ, რომელიც მშობლებთან ერთად მოგზაურობდა და ამ პერიოდში ჰოუმსქულინგის მეთოდით იღებდა განათლებას. ძალიან საინტერესო გოგოა ანაბელი, ბევრი გამორჩეული ნიჭით და უნარით, როგორ ახერხებდნენ მშობლები ანაბელისთვის ამდენი რამე სწავლებინათ. ამ გამოცდილებას გაგვიზიარებს ირმა სვანაძე ახლა, რომელიც არის ხაზზე, მე როგორც ხედავ. გამარჯობა. გამარჯობა. დიდი მადლობა, რომ გამონახეთ დრო და ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. მართალი გითხრათ, თქვენს ვებგვერდს, როცა თქვენ გემით მოგზაურობდით, ყოველთვის ვადევნებდი თვალს და თვალს ვადევნებდი ანაბელის სწავლა განათლების საკითხსაც, როგორ ქონდა მას Skype ჩართვები, როგორ მეცადინეობდა არაერთი მიმართულებით და ძალიან ბევრი რამ ისწავლას ასწრებდა. მოკლედ, მოგვიყევით, რომ რატომ გადაწყვიტეთ ის, რას გადაწყვიტეთ და მერე ანაბელის სწავლა განათლება როგორ გადაწყდა, ქონდა თუ არა საკმარისი ინფორმაცია ჰოუმსქულინგის შესახებ და იმის შესახებ, როგორ იქნებოდა მისი განათლების საკითხი გემზე? მოგესალმებით. გადავწყვიტეთ გემზე გადასვლა ერთადერთი იმიზეზით, რომ გვინდოდა ბავშვის ცხოვრებაში მეტი წვლილი შეგვეტანა ამერიკაში, როგორც მოგახსენებათ, როდესაც ვიწყებ მუშაობას, ეს არის ის პროცესი, სადაც შეიძლება დავიკარგოთ. აქედან გამომდინარე ძალიან დიდი დრო მიდიოდა სამსახურზე, მუშაობაზე და სამწუხაროდ ბავშვისთვის დრო აღარ გჩებოდა. რაც შეეხება გემზე გადასვლას, ანუ სანამ გადავიდოდით, ეს ჩემი ყველაზე დიდი სტრესი იყო, რას შვებით ბავშვის განათლებასთან მიმართებაში, ანუ როგორ უნდა გავაკეთოთ ეს ყველაფერი. ფაქტიურად, რამოდენიმე თვე მოანდომე ამ საკითხის შესწავლას, ამერიკაში მიღებულია ჰოუმსქულინგი, ანუ ჩვეულებრივი მოდელია. ყველა შტატს აქვს სხვადასხვა წესები, რა თქმა უნდა, მაგრამ ფედერალურ დონეზე ეს არის საკმაოდ გაკონტროლებული სისტემა. აქედან გამომდინარე, სკოლასთან მიმაგრებული შეგიძლია იყო, როგორც მშობელი, სადაც გაძლევენ ამ პროგრამას, რომელიც იცი, რომ ამ პროგრამას უნდა მიყვე, და შემდეგ არის უკვე ტესტირებები იქ სემესტრების და მიხედვით. ჩვენს შემთხვევაში ეს ესე ვერ გამოვიდოდა, იმიტომ რომ ჩვენ მიდიოდით ქვეყანას, ტოვებდით, გემზე გადავდიოდით და შესაბამისად, ნუ ინტერნეტის პრობლემაც იყო იქ, ტესტირებაზე ზედმეტი იყო საუბარი და ასე შემდეგ. აქედან გამომდინარე, მიმართეთ უკვე კერძო დაწესებულებებს, არის კერძო სკოლები, ონლაინ სკოლები, სადაც ესე მთელი წლის პროგრამა, თავისი მასალები, ყველაფერი იმისთვის, რომ მშობელმა შეძლოს ამის გაკეთება მარტო. თუმცა არის პროგრამები, სადაც შერეულია, შეგიძლია თუ ინტერნეტი გაქვს, რა თქმა უნდა, შეგიძლია გააკეთო, როგორც მშობელი ჩაერთოს ამ პროცესში, ასევე იქ მეორე მხრიდან არიან მასწავლებლები, რომლებსაც შეუძლიათ შეამოწმონ დავალებები და მიმართულებები. თუმცა ძირითადი პასუხისგებლობა აიღეთ თქვენ, აი რა არის ჰოუმსქულინგის ყველაზე დიდი სირთულე და უპირატესობაზეც მინდა რომ გითხრათ. ანუ თქვენ გემზე გადაცხოვრდით და თქვენ მშობლებმა აიღეთ ყველაზე დიდი პასუხისგებლობა, რომ რასაც ასწავლიდით ანაბელს, ალბათ ჯერ თქვენ უნდა გესწავლოთ და გაგეაზრებინათ კარგად, ხო? რა თქმა უნდა, ანუ ძალიან დიდი პასუხისგებლობა, ანუ ჰოუმსქულინგი იდეაში, რა თქმა უნდა, ფანტასტიკური შესაძლებლობაა, მაგრამ მშობლისთვის ეს არის ძალიან დიდი პასუხისგებლობა და დრო, ენერგია, თუნდაც დროის და ენერგიის ინვესტიცია, რომელიც ალბათ დასაწყისში ვერ გავათვითნობიერებთ იმ დონეზე, თუ რა დონეზე შეიძლება და ამას აიღო, ასე ვთქვათ, ჩვენგან ეს დრო და ენერგია. თუმცა თუ კი პრიორიტეტი ბავშვია და ბავშვის განათლება, ნუ ამაზე ნებისმიერი მშობელი დარწმუნებული ვარ მიდის. პრობლემა იქმნება მაშინ, როდესაც ბავშვთან უნდა იყოს თან მშობელი და თან მასწავლებელი და ანუ ბავშვისთვის ეს რთულია, რომ ეს ორი როლი გაყოს ერთმანეთისგან და მშობლისთვისაც ამავდროულად. აქედან გამომდინარე, ნუ ასაკის და მიხედვით, გაჩნია ასაკის არის ბავშვი, ეს შეიძლება იყოს რეალური პრობლემა. მე დღეს ანაბელი 11 წლის არის, მართალი გითხრათ, ვერ წარმომიდგენია, რომ 11 წლის ასაკში მას ახლა დღეს ჰოუმსკულინგით ეს უკვე გავაგრძელებინა, იმიტომ რომ ამ ასაკში უკვე ვიცით, რომ აი ზუსტად ის პრობლემა, რაც არის სოციალაიზინგი, ანუ ბავშვებთან, სხვა ბავშვებთან ერთობა, ამ ასაკში უკვე თინეიჯერები ხდებიან და შესაბამისად ბევრად უფრო მნიშვნელოვანი ხდება ის, თუ სამეგობროც წრე და ასე შემდეგ, ანუ ამას უკვე
ჰოუმსქულინგით მე პირადად ვერ დავარეგულირებული. კი ბატონო, მაგრამ ირმა, აი სოციალიზაცია არის ერთ-ერთი კრიტერიუმი, რომელიც მოყავთ აი ჰოუმსქულინგის მოწინააღმდეგებს მთავარ არგუმენტად, ხომ, რომ სოციალიზაცია ვერ ხდება. თუმცა აი ამერიკის მაგალითზე თქვენ რიში თქმა შეგიძლიათ როგორ ახერხებენ ეს მშობლები, ვისაც ჰოუმსქულინგით ურჩევნიათ რომ ბავშვებს ასწავლონ ამ სოციალიზაციას, ახერხებენ თუ ვერა საერთოდაც? იცით რა, ამერიკაში რადგანაც ეს უკვე საკმაოდ ძველი სისტემაა ჰოუმსკულინგი, ძალიან ასე ვთქვათ ორგანიზებულები ხდებიან მშობლები. რა თქმა უნდა, ამ პრობლემას ჭრიან და ჭრიან შესაბამისად, ანუ მე რაც დავინახე, როდესაც ამასთან მქონდა შეხება, იყო რომ მშობლები და ეს ოჯახები, რომლებიც ასე ვთქვათ გადაწყვეტენ ჰოუმსკულინგში გადაყვანას შვილებისას, იქ უკვე წრეება და ასე ვთქვათ ყალიბდებიან, იქ რა თქმა უნდა მიმაგრებული არიან ამა თუ იმ სკოლას. და უკვე მშობლები, ნუ მამები თავიანთ სკილებს, ანუ თავიანთ განათლებას იყენებენ იმისთვის, რომ ერთმანეთს მოახმარონ. მაგალითისთვის გეტყვით, აი მაგალითად ერთ ოჯახში არის დედა, რომელსაც ყავს არის ამდენი შვილი ჰოუმსკულინგში და ეს დედა იყო წარსულში მუსიკის მასწავლებელი. ან შეიძლებაც ასწავლის რაღაც დონეზე. შესაბამისად, ეს პრობლემი უკვე თავის ამ ცოდნას უზიარებს სხვა რამოდენიმე ოჯახს, ანუ ოჯახები იკრებებიან ჯგუფებად. დღეს კვირაში ერთხელ შეიძლება ერთმა დედამ მასწავლოს მუსიკა, ესე ვთქვათ, მუსიკის გაკვეთილები ჩაუტაროს ამ ჯგუფს, ბავშვების ჯგუფს, უკვე მერე უკვე შემდეგი შეიძლება ვინმე სხვა ოჯახში იყოს მეცნიერებისგან, ესე ვთქვათ, ასე შეიძლება მეცნიერება, ესე ვთქვათ, ასწავლოს და ასე შემდეგ. ანუ ბავშვებს კრიბავენ ერთად, ცდილობენ ყოველთვის, რათა ესე ვთქვათ, ოჯახებმა აიღონ თავიანთ თავზე და გაიოლონ როგორღაც ეს ტვირთი, რომელიც არის ყოველთვის მხოლოდ ჯგუფთან ერთად ყოფნა. ამ შემთხვევაში ბავშვები ერთად არიან ჯგუფებად და შესაბამისად სხვადასხვა მშობლებთან, სხვადასხვა ადამიანებთან ერთად სწავლობენ ამა თუ იმ საგანს. ირმა, ეხლა თქვენ რასაც ყვებით, ხომ, ძირითადი პასუხისგებლობა მაინც მშობლებზე არის, თუმცა ერთ-ერთი ვერსიით, მაგალითად საქართველოში როგორც აქვთ გაგებული ჰოუმსქულინგი, ეს არის შეძლებული მშობლებისთვის საშუალება, რომ შინასწავლონ შვილებს იმ შემთხვევაში, თუ მათ არ მოსწონთ მაგალითად სკოლის დონე, სკოლის გარემო, უსაფრთხოება და ასე შემდეგ. ანუ სინამდვილეში არის თუ არა ეს ასე, ანუ ამერიკის და თქვენი გამოცდილებით, თქვენი მაგალითით, რა რას ხედავთ, როგორ ხედავთ, ეს არის მართლაც მხოლოდ გამოცდილი მშობლების შესაძლებლობა? და საქართველოსაც მინდა გკითხოთ, საქართველოს შემთხვევაში ჩვენ არ გვაქვს ჯერ ლეგალურად დაშვებული ჰოუმსქულინგით მიღებული განათლების აღიარება, იქნება თუ არა თქვენი აზრით რისკი, თუ ჰოუმსქულინგი იქნებოდა ლეგალური, აი იმ პირობით, როცა მშობლებმა უნდა აიღონ ეს პასუხისგებლობა, როგორც თქვენ ყვებით? ამ პირველ კითხვას პასუხი, ანუ ამერიკის შემთხვევაში, ჩემი პირადი გამოცდილებიდან, ყოველ შემთხვევაში არანაირად არ არის ეს სოციალურ მდგომარეობასთან და თანხებთან დაკავშირებული. ანუ ჰოუმსკულინგი უმეტესწილად შეიძლება იყოს პირიქით. არის იმ ოჯახებისთვის გამოსავალი, რომელთათვისაც მნიშვნელოვანია განათლება შვილების, მაგრამ არ აქვთ საშუალება, რომ კერძო სკოლებში წავიდნენ. ამერიკაში state schools, ანუ სახელმწიფო სკოლების დონე ძალიან ხშირად არ არის ესეთი, როგორიც შეიძლება გვინდოდეს მშობლებს. აქედან გამომდინარე, ჰოუმსკულინგი ეს ფუფუნების საგანი არ არის პირიქით. ანუ აქ მშობელი აწუცნობიერებს იმას, რომ თვითონ უნდა დაახარჯოს დრო და ენერგია ამას, ანუ აუცილებლად უკვე გამოდის, რომ ერთ-ერთი მშობელი მაინც უნდა იყოს სახლში ამისთვის და მაქსიმალურად ბავშვის განათლებას. და სათანადო ცოდნაც უნდა ქონდეს, ეს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია, ხო? სათანადო ცოდნა, თუმცა ამისთვის ვერასოდეს, ანუ თუ მასწავლებელი არ ახარ ადამიანი, ვერ უნდა მოემზადო, ანუ უნდა შეისწავლო. ახლა მე განათლებით შეიძლება დოქტორატურა მქონდეს მუსიკის მიმართულებით, მაგრამ ფიზიკას და მათემატიკას ვერ ვასწავლის შემშულს, ხო? შესაბამისად, აქ რაღაც სკილების გადანაწილება უნდა მოხდეს. თუმცა აი საქართველოში როგორც ხდება, როგორც მე მახსოვს, ანუ იქ მომზადებები ბავშვების ესე ვთქვათ მასწავლებლებთან თითორინგზე აყვანა და ასე შემდეგ, ეს ფაქტი ისეთი ფუფუნება უმეტესი ამერიკელებისათვის, რომ ჩვენთვისაც ეს იყო გამორიცხული, ამას ჩვენ ვერ შევძლებდით ფინანსურად. შესაბამისად, ჰოუმსკულინგი არ არის ესე ვთქვათ დაკავშირებული თანხებთან, იქედან გამომდინარე, რომ იმის საშუალება იმ ადამიანებს, ვინც ჰოუმსკულინგით მიდიან, უმეტესილად არ აქვს, რომ ესე ვთქვა, აიყვანონ კერძო მასწავლებლები და ესე მისცენ განათლება. ანუ თვითონ მშობელი ერთვება ყოველთვის მაქსიმალურად
განათლებაში. Თუმცა ესეც ალბათ ფუფუნების საგანია, იმიტომ რომ ну, პრინციპში არ გამორიცხავს, რომ ესეც მოიქცნენ მშობლები. თქვენი პანდემიის გამოცდილებაზე უნდა გკითხოთ. აი, პანდემიის პერიოდში პირდაპირ ჰოუმსქულინგიდან ანაბელს მოუწია სკოლაში დაბრუნება, ხო, სასკოლო სიტუაციაში მოხვედრა. როგორი იყო თქვენი პანდემიის გამოცდილება? ამაზე გითხარით და რას აპირებთ მომავალში, როგორ გააგრძელებს ანაბელის სწავლას, ამაზეც რომ გითხრათ. ესე იგი, ჩვენ შემთხვევაში პანდემიის დროს შეიძლება იყოს გავეჭედეთ საფრანგეთში, პარიზში, სრულიად შემთხვევით და ნუ იქიდან გამომდინარე მთელი მსოფლიო ესე ვთქვათ დაპაუზებული, ყველგან ყველაფერი გაფერებული. გადავწყვიტეთ, რომ დარჩენილიყავით იქ, ნუ ხო გამოსავალი არც იყო და შესაბამისად ანაბელი გაუშვი ადგილობრივ სკოლაში, პარიზში, ერთ-ერთ ყველაზე ესე ვთქვათ public ანუ სახელმწიფო სკოლაში, რომელიც ხუთეულშია სწავლის დონით. თუმცა ანაბელმა ერთი სიტყვა ფრანგულიც კი არ იცოდა, ანუ სხვა ანაბლისთვის მზად ვიყავით, ფრანგულისთვის არ ვიყავით მზად. Ну, შესაბამისად მოუწია მას პირველ რიგში ფრანგულიანის სწავლა, იმისთვის, რომ ჩვეულებრივ გაეგრძელებინა სწავლა. მართალი გითხრათ, მიუხედავად იმისა, რომ აი ახალ გარემოში მოხვდა და ენაც არ იცოდა, ანუ სწავლით, რაც შეეხება საგნებს, თუნდაც იქ მათემატიკა, ბიოლოგია, ყველაფერი ну, ერთი სხვა კარგია, მაგრამ მეორე სხვა არა. სწავლით მისთვის ეს არ ყოფილა რთული, ან კიდე ახალი, ანუ მასალა, რომელიც იქ გაიარეს, მას უკვე თითქმის უმეტესწილად ეს ყველაფერი ცოდნა ჰქონდა. შესაბამისად გაუმართლა და შეძლო ის, რომ რეალურად ენაზე ქონა და ფოკუსი და ბატონო ირმა ბაი ბოლოს ძალიან მოკლედ მინდა რომ მითხრათ, როცა ხარისხზე ვსაუბრობთ, სწავლების ჰოუმსქულინგით მიღებული განათლების ხარისხი და სასკოლო განათლებით მიღებული ხარისხი არის თუ არა განსხვავებული? აი მშობლები შეშობენ რომ შეიძლება ხარისხით ვერ დაეწიოს სასკოლო განათლებას მაინც. აი მოკლედ შეგვიჯამეთ და უნდა დაგემშვიდობოთ. გააჩნია ქვეყანა, სავარაუდოდ ამერიკაში ჰოუმსკულინგი, ნუ თუ ჰოუმსკულინგისკენ უფრო გადავიხრებოდი, თუმცა ევროპაში მაინც სასკოლო სისტემას მიმართავდი. რაც შეეხება საქართველოს შემთხვევაში, კიდევ ერთხელ ვთქვი, თუ კი მშობლები ჩართვებიან მაქსიმალურად და არიან მზად იმისთვის, რომ თვითონ პირველ რიგში ისწავლონ მეთოდოლოგია და თვითონ თავიანთი განათლება გააღრმავონ იმისთვის, რომ მერე ბავშვთან ესე ვთქვათ გადასცენ ეს ცოდნა, მაშინ ვფიქრობ, რომ ძალიან წარმატებული იქნება. მაგრამ თუ კი ეს იქნება აუთსორსინგის შესაბამისად, იქ აუყვათ მასწავლებლებს და სხვადასხვა მასწავლებლებთან ირიან ბავშვები, აქ უკვე აი მიმართულება და მიზანსაც ვეხედავ, ანუ რისთვის ვაკეთებთ მაშინ ჰოუმსკულინგს, თუ კი მშობელი არ ერთვება მაქსიმალურად და განათლებას ესე არ ვაძებთ. ძალიან დიდი მადლობა ირმა, რომ იყავი ჩვენი გადაცემის სტუმარი. მოკითხვა ანაბელს, ძალიან გულშემატკივრობ. ყველა მიმართულებით, აი მუსიკა, რომ ძალიან უყვარს ქართულს, რომ არაჩვეულებრივად ფლობს და ძალიან უყვარს ქართული ლიტერატურა. მოკითხვა ანაბელს და მადლობა თქვენ, დაგემშვიდობებით. ჩვენი დრო ამოიწურა, უნდა დაგემშვიდობოთ თქვენს მაყურებელს. სათქმელი, გასაკეთებელი, საფიქრალი კიდევ ძალიან ბევრია. ასე რომ რაც ვერ მოვასწარით დღეს ამ გადაცემაში, აქ განაგრძეთ თქვენ. მომდენო პარასკევს სხვა სადისკუსიო თემით დაგებრუნდებით. ნახვამდის.